Ереванში სომხეთ-საქართველოს სამართლებრივი თანამშრომლობის ფორუმის სომხეთის იუსტიციის მინისტრმა გახსნა. ღონისძიების მონაწილეებს ორი ქვეყნის იუსტიციის მინისტრებმა და საქართველოს საჯელასრულების უწყების ხელმძღვანელმა მიმართეს. თეატრულუკიანი ამბობს, რომ ყველაფერს გააკეთებს, რათა სომხეთ-საქართველოს სამართლებრივი ფორუმი რეგულარული გახდეს და მასში სხვა ქვეყნების იუსტიციის მინისტრებიც ჩაერთონ. ვიზიტის ფარგლებში ქართული დელეგაციის წევრებს სომხეთის პრეზიდენტი მიიღებს. შევთანხმდით, რომ ამ უნიკალურ ფორმატ სამართლებრივი თანამშრომლობის შევქმნით დასაწყისისთვის ორ ქვეყანას შორის, მაგრამ ჩვენი სომეხი კოლეგების, ჩემის და საქართველოს პოზიციაც არის ის, რომ ეს ფორუმი არ შემოიფარგლოს მხოლოდ ერთი შეხვედრით ერევანში, რომელიც ორ დღეს გრძელდება, არამედ გახდეს მუდმივი პლატფორმა ორ ქვეყანას შორის სამართლებრივი თანამშრომლობის და უფრო მეტიც, მას შემოერთეს აზერბაიჯანი, მოლდოვა, უკრაინა. ჩვენ ხელი მოვაწერეთ იუსტიციის მინისტრთან მემორანდუმს, რომლის მიხედვითაც ჩვენ შევდახვდით თანამშრომლობაზე, ურჯერ თანამშრომლობაზე, ჩვენ გავცდით გამოცდილებას ერთმანეთში, გავცდით ინფორმაციას, რაც მე ვფიქრობ წარადგება როგორც სომხურ მხარეს, ასევე ქართულ მხარეს.